საგაშული ჟამთელობის მდგომარეობის შესახებ ამერიკელი სპეციალისტები დასკვნას მოამზადებენ. Სწორედ ეს დოკუმენტი უნდა გახდეს საშელის გადავადების მოთხოვნის საფუძველი. Ასეთი ადვოკატების სტრატეგია, მაგრამ ყველაფერი დამოკიდებულია ივანიშვილზე, დასთანხმდება თუ არა ოლიგარქი საშელის გადავადებას და მესამე პრეზიდენტის სამკურნალოდ გაშვებას. ინტერესი წვევს პოლიტიკური საკითხებიც, როგორც სააკაშვილის თანაგუნდელა კლინიკაში სტუმრობის შემდეგ განაცხადა, ერთადერთი სასაუბრო საკითხი უკრაინა იყო. Uachlis drepsi americani experte bisacartoloși ciamovlen. Ciamosluam deki specialiste bi Mihail Saakashvili sa medicino istorie ps hovel dreura detsnobian. Mesame prezidentis advokati Shalva Khadzepuridze ambobs rom aseti sa medicino chanatserebis gatsnobis shemdeg specialistebs konkretul medikamenttan dakavshirebit garkveuli shekitvebi gauchndat. Americanii experți ჩართულები არიან ამ საქმეში ისინი ხო თითქმის ყოველდღიურად ამოწყობების ისტორიებს რასაც უგზავნით შესაბამისად მე იქიდან სვავენ კითხვებს ინტერესებენ ნებისმიერ მედიკამენტთან დაკავშირებით ისინი ამობენ რომ შესაძაც არის ანთების რაღაც მძიმე ფორმები მხოლოდ მაშინ შესაძლებელია იქნეს უკიდურეს შემთხვევაში გამოყენებული ეს მედიკამენტები მათი პოზიციის ხო და იკითხე შეიძლება და მართლაც ამ ტიპის გართულებას ქონოდა ადგილი და დაინტერესდნენ ამ კითხვით ყველა პაციენტი ჩვენს კლინიკაში იღებს მხოლოდ din medicamente, რომელიც არის დამტკიცებული საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. Აკრძალული პრეპარატი არც კლინიკაში არ გამოიყენება. Mihail Saakashvili ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ამერიკელი ექსპერტები დასკვნას მოამზადებენ, რაც ადვოკატებს მისცემს საშუალებას სასამართლოს სასჯელის გადავადების მოთხოვნით მიმართონ. გადაუვადებენ თუ არა Saakashvilis სასჯელს. Ადვოკატებს წინასწარ მოლოდინებზე საუბარი უჭირთ, თუმცა უფლებადამცველები აანონსებენ, რომ პროცესზე მოწმის სახით წარმოდგენილი ადამიანების სია საკმაოდ ვრცელი იქნება. Სასჯელის გადავადებას რაც შეეხება, ჩვენ ადვოკატები თითქმის უკვე მზათავართ, მთელი სამართლებრივი ბაზა რაც კი ჭირდებოდა შესავლელია, დავიწყეთ უკვე ამ დოკუმენტის შუამდგომლობის წერა, მაგრამ ვერაფერს ვერ ვიზავთ სანამ არ იქნება ექსპერტიზის დასვლა. Viva Medeshi, mesame prezidenti dres misma tanagundelma, Khatia Dekanoidze moinakhula. Palatidan gamusulma deputatma tkva, rom Saakashvilitan Ukrainashi mimdinare omze isaubra da sva politikuri temebi ar ganukhilavt. Ვისაუბროთ ერთად ძალიან მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ გამოწვევაზე, რომელიც აქვს ჩვენს ქვეყანას, მათ შორის უკრაინას და ასევე ჩვენი უკრაინელი პარტნიორების მისი მეგობრების ზავნილები, რომელიც ჩემი მეშვეობით ახლა გადავეცი მიხეილ სააკაშვილს. ჩვენი პარტიის წარმომადგენლები გუშინ ვიყავით კახეთში, მათ შორის პანკისის რეგიონში, ახმეტაში და რეალურად ძალიან ბევრი ადამიანის თანაბარებით გადავეცი. Დღის ბოლოს კი მიხეილ სააკაშვილთან კლინიკაში პრეზიდენტის დედა გიული ალასანიაც მივიდა და სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ საუბრა. Რაც შეეხება წონის დაკლებას კი ბატონო, შეიძლება დავადასტურდეს ნამდვილად ასეა, არავისთვის არ არის საიდუმლო, რომ ეს ნამდვილად ასეა. Სუსტად რომ არის ესეც უკვე არაერთხელ აღინიშნა, მეც ამას ვხედავ ყოველდღე. Დანიშნე რა ვიცი, ველოდებით ახლა ექიმების ჯერ ლიცენზიებს რა თქმა უნდა და მე რო უკმაკ ჩამოსვას. Ახლა ყველაფერი ამერიკელ ექსპერტებზეა დამოკიდებული. მათი ვიზიტის შემდეგ კი ალტერნატული კომისია შეძლებს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საბოლოო დასკვნას მოამზადოს.